Полнариса да да венен епископуси да поутмита и мецвала гоцо чуи тарсакас баре амин упалоше ви сале умалоше ви сале упалоше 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 ви сале ეს რამოდენმე თემს უკანიცით, რომ მიიღენეს რაღაც საზღვარი კანონი, აი რაღაცა მარიხუანას შესახებ. და ეს არის ძალიან ცუდი ფართადაც უკანონო კანონი, რომელ მოსამართლეებსაც, ასე მგონია, მოსამართლე კი არა, უსამართლოა ყია მას. ძალიან დიდი პასუხი მოვითხოვება ღვთისინაში. იმიტომ რომ აგენს ავიწყდება სამონ სიტყვები, დადგა ღმერთი, ღმერთა შორის და სულხან ესე განიკითხება. ეს საჯულობა, ეს მოსამართლეობა, ეს დაუშვათ პროკურორი იქნება თუმცა და თუმცა ეს უნდა სასულიერო დასვეთქენით, ხო? და ვინაც ერთგვარად თვითონ კანონთან მიგეწუდება ხელი და უკანონობას თესავს, თქვენ არიფიმოთ რომ მის შვილი და მომავალიც მეშვიდე თაობამდე აგებობას ყველა დიდის საზეღობა ჩადინეს საცუდავი ერის ამგენ ზუსტად ერის მოღალატები უნდა უწოდოს ერმა თუ არ შეიძლება ესენი ანტიქრისტეს ის ძალები არის რომელიც ქართული ერის და გენის გადაშენებას უთ ამას არ უნდა შეიგოს ქართული ადამიანი როგორც კაცის მკვლელებად ასე უნდა ჩაითვალოს ეს მოსამართლეები განსაკუთრებით და ის აღვირახსნილი საზოგადოება რომელსაც რა უნდა უწოდო ვერ წარმოვიდგენეს გირჩის წარმოადგენლები და ეს ვინც არის იმიტომ რომ იმას რო კაცი მოუსმის ამ საზოგადოებას თავი თუნდაც ეს გამოდიანი მუსი მაგრამ ესაა ზეწოლა ჩემო და ეს მოსამართლეები რომლებიც იუდასავით 30 წელს შეყიდიან თავის უძაგულს და თავის ჭკუიდგონია საქართველოსაც გაყიდიან არიცი არა საკეთებენ მეთვა შეუნდო და გავხსნა საზოგადოება მაგრამ ეს სავალონი მდგომარეობაა ან არ მოგისმენია შეიძლება და მე მოუსენია შეიძლება რომ ადარა ბავშვები თუ როგორ გულიან და როგორ გაბარებენ ახსარებას და მე რო ჩაწდები ჩაწდები და გამოიკვლევ ნახო რომ ბავშვი კალუცინაციები რო ეწება ოლანდებები ეწება ადარა ბავშვი თქვენ არ ვიცით ეს რა სამასხოა ეს კალუცინაციები რო ელანდება და ეჩვენება ვიღაცა უძახი და რაღაცა და მე რო მიწვევი მიყვები და ნახო რომ ამ ბავშვა პლანი მომწევი და მასაკეთებენ ეძალებს ამგეს სატანისტები ქვია. ხოლო ეს მოსამართლეებს, მოსამართლეები და ერის მოღალატები, რომლებიც 30 წელს შეიძლება რაღაც ფულში ყიდიან საქართველოს. ამგეს ერმა უნდა ამგეს პასუხი უნდა მოთხოვო ჩვენ, ეს უნდა გასამართლოს ასე საზოგადოებრივად. ჩემო საყვარლო, იმიტომ ღებულობ, კაუზო ჩვენ გძინავს, მარტო ლაპარაკებს, არ ლოცულობთ. არ ლოცულობთ ჩვენ, მერც არ ვიეთრებით. ჩვენ რო ერმა ვიცოდე და შეგედე ბიჭო, იონას ინასა მეტყობა გადაშელე და წაიკითხე. ერი რომელიც განწირული იყო, უნდა აი მთლიანად მიწნაპინულ აღულიყო და წინას არ მეტყოლ რომელიც გაუშვა მეთმა და ინგერმა დადგა და ლოცვით და მარხვით ნაცარი თავზე დაიყარნენ, ძაძებით შეიმოსე, გამოვიდნენ, გადარჩნენ. ასეა ჩვენ არ ლოცვობდეს. დიდი ჩახედა შენ გულში და ასაც ლოცვობ ნახე, ან მე რა ლოცვობ სიტუაცია, ამიტომ ჩვენი ტრაგედია ესა. ამიტომ ეს არის ჩემო ხალხო, რომ ჩვენ ამაზე მიტინგობია მოვაწყო და შეიძლება რაც არა. თუ საჭიროა კიდევაც უნდა გამოვიდეს ქართველი ერი ამაზე პასუხს მოსათხოვოთ. ეს არა სამას უსახე. იმიტომ რომ მე ერთხელ მოგიტევით ამ ხილულად მაგ ნახული ასეთ რამე როდესაც ჯერ ხილულად იცო თუ რას უშობოდა ახალგაზრდა ბიჭებს, ბიჭები რომლებიც იყვნენ აი ჩემო მეგობრები, ბავშვების მეგობრები და თვით რო ხერხავდნენ ამ პლანმა თუ რამ მდგომარეობამდე მიიყვანა და ამ წამალმა. არც ეს ცოცხალი არ არის.
და ბავშვები ბიჭები რომლებიც ვაჟკაც ბიჭები არც კაცო მაგ და არც არაფერი მე ესე დაბეჭდილო ქუჩაში და უკვე კაცის შვილის უბრალოდ ვიღაცის ასაგდებათაც შეიძლება რომელსაც თავის წონა ხო წონაც აღარა გაქარდა არიგი და ამიტომაც შემოხაფურო სწორედ ეს სავალური მდგომარეობა რომელიც მე მომცა მეთმა სხვის მონაპოლს არ გეუნები ჩემი მეგობარ რომელიც აი ესე წამოს გადაიცვალა მე თქვენ მოვიტრები თუ როგორ გველის სახით მაჩვენა, თუმცა რომელიც ხოვნო, აი მეხორწებოდა ილია თო მიშორე. და ეს იყო ამ წამარში გარდაცვლილი ადამიანი. გველის სახით ხოვნო მიშორე, ეღებო. ამიტომაც შემოხალხროთ, ჩვენ გონია ეს პოლიტიკური პროცესები ხდება. ეს არის ზალები, ეშმაკის და ანტიქრისტესი, და რომელიც ეს ვირეშმაკები ზუსტად, რომელიც ერმა ზუსტად ერთტრადა, როგორც ეშმაკად ის უნდა ჩათვალოს. რავი შეინანები კი ამასაც აღარავინ, მაგრამ ჩვენ არ უნდა დავუთოთ ამას. და მეორე ამგეზე მეტი საშეში არის ის მოსამართლეები, რომელსაც ერის კანონები უპრიად ხელს და თავისი უკანონობი და ერის შეუკითხვა თავის რაღაც კანონებს ღებულობენ. იმგან მან მიიღო თავის ოჯახს კანონს, ეს კანონი ჩვენ ერისაა. ესა ჩვენ ტრაგედია 90%-მდე თითქოს მართლმადიდებლები ვართ და არ გვეკითხებიან ეს რაღაც ამოდენე პროცენტს ადამიანები. ეს მცირე პროცესი უცხო ქვეყნების, ეშმაკების და სატანისტების დაკვეთით ჩვენ ერთგვარ შევიწროებას ვიწყებდნენ და ეს თვითონ დემოკრატები ანტიპროცესებს აკეთებენ და არავითარი დემოკრატია და არავითარამე მაგაში არა დიქტატორები არიან. ამიტომაც შემოხვევი ძალიან დიდი საშეშია. მე აი მომისმენი აი ერთის ზუსტად ამასინებზე ხალხს გავედა უკვე ისე გათაფედებული აღარ ერიდებიან ეს გამოდიან და სპეციალურად შეულია და აკუთებულია თუნდაც პლანის დამისული და ბაგები და ეგენი. და ეს თვითონ შემოიღო რომ მეცია უდებ კი ბატონო, უდებ თუ არ უდებ და უჯებეში შემოხვო. ესეც მე იმ პროცესს მიხედები რაღაცა. ამის საბაბზე როგორ შეიძლება ეს გორი ფარი გააკეთო. მაგრამ ესა ნარკო დილერების და აი ნარკო მაფიის სწორედ დაკანონება. იმ ნარკო მაფიის ამგენის უკვე არის ეს მოდიჯი და გოშია მაიმუნები ეს გერჩი საზოგადოება. რომელსაც აყეფებდა ქუჩაში და გამოდიან. ამგენს მე უკან ეშმაკეთას. ამგენს არესმის. თუსა თუ რამხელა სიტყვას თქვა უთმინდეს მე რომ ასეთებს რომლებიც კი ნარკოტიკებს ასაგებენ საქართველოში. ესე იგი შვილ თავი შვილ მომავალზე გადადისო ეს თავის უდო და არ უნდა ასეთი უნდა ასუხი მოითხოვოს. ეს იმხელა დიდი საშიშია. მაგრამ ვატო გემართება შემოხვა, იმიტომ რომ ჯერ ერთი ათეიზმია. მერე მეორე ისე არის უკვე ამ ათეიზმიდან და ამ თავის უთოებს და გავკომართებული და მისი მარტო თვალებში რაღაც ეს ფული და ეს ყველაფერია უკვე ადამიანთა სახეები დაკარგული. და უკვე თვითონ იყვნენ კარგად და ვის რა დაემართება ის უკვე აღარ აინტერესებს. ესა საშეში კაცი ჭამიები გამოვიდნენ დღეს ქვეყანაზე. მე არ დამარცხება ერთხელ ეს რამოდენიმე წლების უკან იყო რომ ეს ციგნის ბავშვები თუ არ ვიცი ვინღო ციგნები არის ეს უფრო ზურად აბატიოს ეგ ციგნები არა ეს აბონი თათრი რაღაც არის ვიღაც ბავშვები რომ დადიან და ეს ქუჩაში რომ თქან ჯერ შეიძლება მაგაცოდ განდავთ მათრობას კი არ უშენ მაგრამ სავარიო მდგომარეობას ვიმას კი არ შეხედავს ამის ეკენი დაეჯახები ესე სიტუაცია და ასეთი ამის ბავშვები რომელიც აქ ოთნობის ყიდულობდნენ იმას რაღაც წეპუებს და მე მახსოვს დამყიდეს უთხარი რაზი აზრე მე რაჭკო აქვს ჩემთან იყიდიენ პოიცი რაზე თვალოს უკიო ვიციო დაბრუნებულ ბავშვები გაცო თავსიგნავენ ჩემთან არ იყიდიენო ეგერ იყიდიენო მე ვიბარო მე მეჩები უნდა მე გამყიდე რაჭკო არის ესა ჩვენი აზროვნება საშეში ჩემო ხარ შენ უნდა იცოდე შენ мама ხარ დედა ხარ შენ შვილ მომორს მოიკითხება პასუხი შენ როგორ უნდა მიცე თუ ადამიანი თავსიგნავს და დანას თუნდაც ყიდე და იმას მიცე დანა და თავი მოაკლებო შენ თანა მონაწილე ხდებებს შენ როგორ უნდა მისე და დაუშავ შხამი ადამიანს როშენ იცი. ხოიმან ესა ჩვენ ტრაგედია ჩემო. და თქვენ რა გონიათ? შეიძლება იყოს უბრალო ადამიანი, ჯერი ისეთი მდგომარეობა დღესაც გამყიდულებს ზოგიერთ რამოდენიმე უმაღლესია გამთავრებული ისეთი კლიმატში სამსახურებო არ არის და ეს მუშაობა გაჭირებაშია ხალხი, მაგრამ წარმოვიდგინეთ თქვენ ისეთ საზოგადოებას დღეს რომელსაც თავის თავი აი თუ დასწრებული ხართ თქვენ სასამართლოზე, როგორი ამბიციები აქვს ზოგიერთ მოსამართლეებს რა, რამე სიტყვა რომ წამოსცეს მოძღვარი არტუნტორიეც და გაგაგდება შეიძლება გარეთ.
აი ესეთ მოსამართლებია, რომლებიც უმეთები დღეს ეს კანონი მიიღენ. რომელსაც ძალიან დიდი განათლების რაღაც აი თავისი თავი როგორც ელიტარული საზოგადოების წრეში მიაჩნია. ხან ძალიან დიდი ნაჩვენები აფასებს რაღაცა, მაგრამ ასეთ საზოგადოება ერმა სულ ყველა უნდა გამოხედოთ ინტერნეტი საზოგადოება ერის მოღალატე გუშინ ინტერნეტში ნახე. და სწორედაც შეუფნიათ. ყველა უნდა გააცნიათ. და როგორ? ვენაცვლი თუ მაგას გამოდატოვა და გამოდიდა, მაგრამ მარტო გამოსვლა კი არ შეიძლება, შემოხალხო, მაგრამ იციია, უფლა დიდი ბოროტური ძალებია შინით. როიმის კაცობა აკეთებია ძალიან კარგი თუ მაგას გამოდატოვა, თუ არ ვიცი ახლა რამდენი და მაგრამ გასახარებელი ფაქტორი შემოხალხო, ვაშკაცობა ის არის, რომ შეხედე წინა გიორგი, შეხედე ხედავთავარი იყო, შეხედე ძალიან ბევრი ადამიანი. გამოდი შენ ერთს ეხება ეს კაცო. სქვი, დადექირი, ერთ დაგიდგება. მაგრამ ეს იმიტომ გემართება, რომ უფრო დიდ ეკლესიას აღარიბავთ. ეშინიათ, რომ ეშინიათ, როცა ადამიანი უკვე იმ ყლარში არის ჩანაძირ და ხედავს, თუ რამხელა დიდი აი ეს რაღაცნაირი წერი აქვს იმგეს თავისი ბოროტების, ეშინიათ ისევე თვითონ შვილ მომოლი არ მოკლან ალბათ. მაგრამ ერთი ადამიანი შემოხვალ, რომ მხოლოდ ვაშკაცო სულს მართლმადიდებლობა ეცეს, წმინდა სისხლი და ხორცი აძლევს ამას, წმინდა სახარება აძლევს ამას. ლოცვა და მართვა აძლევს ამას. აი დღეს აეწერა საქართველოში ლოცვა და მართვა განიდევნებს ეს ბოროტება. ამიტომ ამაზე ძალიან ბევრი რამ შეიძლება ისაუბროს ადამიანმა, მაგრამ ჩვენ ახლა იტყვის კაც კარგი, რა თქმა უნდა დავუდგეთ ამას. ჩვენ უნდა ვეცადოთ დავუდგეთ ჩემო ხალხო. სახში იქნებით. თუ ეკლესიაში მოხოთ. დაიჭვით ღვთისმშობლის წინაშე, ჩვენი წმინდანების წინაშე უფალშევებით, რომ უფალმა ძალი ერთსათვისა მოსეს, უფალმა აკურთხოს ერთვის უშვიდობით, უფალმა დაამხოს ეს ყველაფერი და არდეგენ ღმერთი სქვით ლოცვა, ხოგამი, არდეგენ ღმერთი და განიბნე ყოველი მტერნი და ხოგამგე ეს ლოცვების სქვით. შევედეთ უფალს, ღვთისმშობლიდანაც ყველა შევედეთ, რომ დაემხონ ეს ბოროტება და განქარდეს ეს ამოთხეული ბოროტება ეშმაკის, ამიტომ ეს არას პირიქით უნდა დიდი ძალა მიეცეთ. მილიციის მუშაკებს ზუსტად უნდა მიეცეს, ზუსტად უნდა დაიჭნა, არამარ მის მშობლებსაც უნდა მოთხოვა პასუხს და ზუსტად უნდა მოხდეს, რომ ის ვინც ნარკო დილერები და ვინც დავას ასაღებს, იმას როგორც კაცის ყოლელობის ტოლფასი კანონი უნდა იქნას მიღებული ზუსტად პარლამენტთან კანონი რო იყოს. მაგრამ სადა ეს ასაშეში ბიჭო ჯაფარიძე არის მარიონეტი. ბიჭო ჯაფარიძე მარიონეტია, ისინი აძლევენ ამას. ეს ამაყობ საზოგადოება. პირიქით ჯაფარიძეს ნაირებს რომ მოუსმენენ. დამ ვირეშმაკებს მოუსმენ, რომელსაც მანამდე სან როცა იყვნენ ხელისუფალნი, რაც გააკეთებ და რა გააკეთებ. და რა გაუკეთებიათ, რა როგორ უნდა გამოვიდნენ ეს ძალები ზოგიერთები, ათასი ბოროტები ჩამდები. დღეს ერის წინაშე უნდა დადგენ, მაგრამ ხო რა გონი ეს ძალები საზოგადოება. ერთ-ერთი დაიგებია კაცოს. ეს როგორა იცი? ბაბუა და შვილიშვილი რომ მიდის გზაში და შვილიშვილს ეუბნება მორშევიკებ მე შევიკებ მორშევიკებ რა ბაბუა და უხსნა უხსნა ვერ გავიდა ბოლოს ურემი რომელიც წინ მიდის ფუნაიბო და გააჩერა შოას ერთი დიდი მეორე პატარა. ესა მორშევიკიშვილი ესა მე შევიკებ. ისე არის დღეს ზოგიერთ პოლიტიკოსები. აქ ყოველას ვერ ეთქვას. მიდავ მე საქართველოს ინტერესი ამგეს რომ იციან დრო აი ჰა მოვა აი ამ დროში უნდა გაძღენ. ესა საშეში. ამიტომ გვინდა ჩვენ და ვებოდოთ რომელს რომ სწორედ ის პროცესი დაბრუნდეს, სადაც მონარქია ქვია. იმიტომ რომ მონარქია ნიშნავს რომ მეფისთვის საქართველოს სამშობლო მისი ოჯახია. როგორც შენ, შენი ოჯახი და ზრუნავს, ის უკვე გინდა თუ არ გინდა უკვე ესეთი ინსტიტუტია, ის თავის ინსტიტუტისგან გამომდინარე ზრუნავს. და აქ ისეთი ინსტიტუტია, რაცა უნდა ვაშკაცი იყოს, ის უკვე 5 წელიწადში თუ 4 წელიწადია თუ რაც არის, ხო? ის უნდა ამოწუროს და მომავალ რო აირჩიოს არჩევნებში პოლიტიკებ და ფული უნდა იშოვოს. და რო იშოვოს ეს ფული არ მოიპოვება ესე ადვილად. უნდა გავიდეს მაქინაციაში რო გავიდა, მერე გაისვა, რო გაისვა და კიდო მეტი უნდათ. ვერ ძღებათ. ძალიან დაწყოთ ეს თქვენ მეტი მონარქია რომ დამშობული ხო და იმ ზონა. თქვენ რას გეტყვით, იცი? ვის საწყობს კი არა, ერი თუ მოითხოვს, ვინ ვინა? ეს ათესტური აზროვნება შეიძლება ღმერთი წვიდავს ეცაში ყველაფერს. ეს ჩვენ გვემართება იმის გამო, რომ ერი არ ითხოვს. ერ ზინავს. რატო ხდებაო დედამატრონს ეკითხებიან ეკლესიები რომ ინგრევა, იმიტომ რომ ერიო აღარ ითხოვს, აღარ ლოცულობს, ამიტომ იწება ნგრევა.
რატო ეწება შენ ვერ იმმა დაიწყო გამოგვიძებ ამიტომ დაიწყო შენებული ამიტომ აზრულებას უნდა შეიცვალოს ეს ამგეს ვინ ეკითხება თქვენ რა გონიათ პიტაბერ წერია აპოკალიფი დაი მიეცა მათ ნება რომ აწარმო ომი წმინდანებთან გაიმარჯვნენ ეს ეცამიცა რატომ იცა ეცა იმიტომ იცა რომ ჯერ ერთი ჩვენი ათეიზმის იმიტომ მიეცა ხალხნი აი როგორც мама არსენის ხორებაში და სხვა გარ უნახოთ მიეცენ უზნეობას, არყმლობას, ბოშათა, ციგანთა ამგენის დროსტარებას თავადები რომელიც ერი უნდა დაიცვა. სამდროდასი ათეიზმი. სამდროდასი მაგა მეფე როდის გადააგდნენ დღესასწაულები მოაქვს ზოგიერთ მაგაც. ვერ გაუდო მეთეულებს. გამოიღვიძებს ერი და ისალ პროცესს და გამოასწორებს მეთი. და მეთი წვიდავს. მეთი ჩვენ გულებს ხედავს. მეთი როგორც მე მიხედები და შენ ასე კი არ იქნება. ის ხედავს ყველა ადამიანის გულს, ის ეკლესიაში დადის თუ არ დადის ეკლესიაში. ყველას გულს, ამიტომ ყველადან ერთად შეჯამებული. ისმენს მეთი. აღემატება აიოში ცოდვა. და ესენი ვერ აჯობებენ. ამიტომ გინდა რომ ვაჯობოთ, უნდა ისალო ლოცვა, მართვა, იმიტომ რომ შენ კი არ შეკილი ამგეს დამხო, მერ შეუძლია. და როცა ერი ვისავით ლოცვას, მართვას, იმიტომ ლოცვა და მართვა განიდებენ ბოროცერია. მაშინ გარვარ დოგი ხოდობია კი არ შეიძლება მდელი გაპონები კი არ შეიძლება და დაუშვა რაღაც პოლიტიკური გამოსვლები და შემშილი. შემშილი რომ რამე შეულოდეს მარხვა და ლოცვა შორის. ესა ესე დამახინჯებული პროცესია. გამოდის ზოგერთა შემშილი. შემშილი კი არა. ლოცვი და მარხვით გამარდება ეშველი. ეკლესიის მოწმენით გამარდება ეშველი. ხომ თუ მეთვაინებოსო ჩვენც აი მე ჩემს მიერშულებს ვთხოვთ კურთხევასაც გადავთ რომ ეცადეთ შობლებმა მამები დედები ყველა მოცხრო ვილოცოთ მეთვა ინდემოსვეს ბოროტება ბოქშორეს იმიტომ ეს არა სამასო პროცესი ვიდრე ხალხო ზეგ მინდა თუ არ მინდა ჩვენი შულები მოგამოდიან ქუჩაში და ვიღაც ასეთი უკვე დამახინჯებული ბავშვი შეხვდება აი მე ვიცად მეთხა იმ ბავშვ ვიღაც იმნაირ შეხვდა რომაც მიაწოდა ეს პლანი რომ მიაწოდა ბავშვი და მოწია ერთხელ უკვე და განული გალიცინაციები დაეთქვა და მოჩვენებები ფალები რომ ნახე ბავშვი დაანგრეული იყო და რომ გამოვიკითხე მივიძიე რომ ნახე რომ ლიზბრალი იყო რომ მოწია პლანი ბავშვი და დიდბაგი პატარა და მას იწყებს ზოგს დედაკაცებით და რომელი დედა თივარგებს ან რომელი კაცა თივარგებს იცი რას მართებს მამაკაცებს და დედაკაცებს და დედაკაცებს კაცს კაცობას უკარგავს და მერია მოდის და ეს იმიტომ უნდა ერთ-ერთში მაქვს რომ მეორეში მაშინ გადავარდა და ზუსტად ცისფერები და მამაძაღლო ვერ ეკნა ხდებია. და სადაა მაშინ ქართული სული, სადაა? ეგეც ის ტრების პროცესის ესაა ჩვენი გარემოების. გადახედე ჩვენ ინგლისმა რა დამართა ჩინეთს ვერ მოუხერხა. ზუსტად ნარკოტიკები და კენ შეუყარა იქ. და მილიარდები იშოვე. ესა უცხო ქვეყნის დაგვეთა. და აქ საწყალი ავატყოფები ის არის ჩვენთან. და ორ კაპიკს ეს ვინაც ნარკოტიკი უნდა შემოგვიტანოს ესო ჩვენი ძალიან დიდი მოყვარული ხალხი არის დაახსილია თელი ბუდიში და ვითომ და დაცინ დაცინები მოდიან და თავწაკრული ვითომ მეკენ და შინ ეს ზოგიერთ ბუდიში და რაც ჩვენ მოგდები სიცილი ზოგი შორტეკები და შინ ზოგიტი და ეს ჩვენ დასანახავთ თავწაკრული ეს მუსლიმანი ქალები და ეს შემოყავს კაცებს ე დააქცინიან ქართველებს იმგეს კი არ უყვარვა იმის გასი ყოველ გამოგია დააქცინიან ატარებენ ერთ შად ჩამოხარულ ქალებს და ერთ-ერთი თუ ნახეთ ინტერნეტში აი ურეკში რომ მომხდარ აი ქუთაისელი თანვარდი ბავშვის ფიცილა შეუყრია და მე რაღაც წასულა კომპლექსი და დედას უუცია მე ქუთაისელი და ჩამოვაჭია ესე ჩამოუგრებას და ამ ქალს სვირინგები აქედან და იქიდან აი შენივე გენ ორწმენ საზოგადოება სვირინგი არ უნდა ხოში და ერთ-ერთი მეგობარი გო ნანა აღმოსავლენების სოდნე და მე მაშინ უნივერსიტეტში მუშაობდი შორდი პროცესად მეგები ყავი ოძღარი იქ ოდა ძალიან ფთისნიერი ადამიანი და მან მომიყვა როგორ იყო აი ნუ გაგზავნილი იყო უნივერსიტეტიდან და ირანში ჩავიდე ეს გოგო სახში იყო თუ გარეთ იყო თუ სადაც იყო თავდახურული დადიოდა იმიტომ ძალიან ფთისნიერი ადამიანი ხოდა მან მომიყვა რომ ჩავედი იქ ვითომ პლაშებით იმგვენ დაახტენო და ვიცოდით და ახლა იმგეს გავუკვირდა როგორც ესე იგი როგორც ცინ მინა და სახელმწიფო დონით იყო ვერ უთხრა იმდენად რომ იქ თავის პლაში უნდა ჩება რა გოგოს რაც ესვა ზუსტად ნორმალურად და ხდება ჩემო ხალხო ასეთი რამე რომ როდესაც მე ამ იმენს უკვე თავის რაღაც შენობებს შევიდნენ ეს ვითომ პლაშ ჩაცმული გოგონები შორტიკები და ეს
ემეთინი იყვნენ იქ და მეუთხარიო თუ ვერ გავიგეო გარეთ თუ ასე იცმე თუ შიგნით თუ ეს რატო აკეთებ თუ ასეო მიდო თქვენო ღმერთის გამო და ღვთისმხოლოდ კი არ აკეთებ რო გიკვირდებით ალბათ კასთა დასანახავად აკეთებთ და ჩემთვის ღმერთი იქაც არის და აქაც მე იქაც ისე დავდივარ და აქაც ასე დავდივარ ესა ჩემო ხო დაცინი დამცინავემ შემოგვიყარე დღეს და მიდი აბა და გაუბედი თელი თველიში გუსტაველი გინდა სხვა ადგილებზე უკვე თავის წაცა თავის ეგენ და თავს აგვირახსნობა თუ არა სასწაული არ დატრიალდა საქართველოში და ჩვენ ზუსტად ჩვენი უტვინობით რომ თავისუფლება მიდომდაზე ვერ შევინახეთ ეს თავისუფლება ამას დავკარგოთ ჩვენ მოვხედავთ თუ შეგული ისე ხელაწკებს მივიღებთ ბონზე ახე და ტერს არ უსულებ ჩემო ხალხო აი როგორც ათონელი მამები და მეორე ბერძენი მამები უგადაგებენ თავის ერზე უნები ცოტი ერის მოღალატები ახაც დაიჟებიანო არ ეფიქროთ აი როდეს დიდი არეულობები და გადაიწყება ამგეს დიდი პასუხი მოვითხოვოთ იმიტომ სადაც დიდში გაისვარი დიდშივე თვითონვე დათხრიან თვალებს ასე ვთქვა თუ გონზე ვერ მოეგებია მაგრამ ჩვენთვის ისა ჩვენ ხო თუ კი ჩვენ ლოცვას და არფას და ამბებს საუბრობთ მოთი დატრიალებული ცოდვაშიდაც თავისხებით და თუ კი პირიქით მოხდება მეტი როგორც ნინავილებს ისე დაგვიცებს მეთმა დაგლოცოთ მეთმა გაგახაროთ და მეთმა შეგვეძლო მიუსვო